არ ეძებო შენი ინგლისურის გაუმჯობესებისთვის საუკეთესო წიგნები, ამ ვიდეოში გაგიზიარებ სამ ბესტსელერს. ეს წიგნები შენს ინგლისურს შემდეგ დონეზე გადაიყვანს და თან დაგეხმარება სწორად დაგეგმო გზა შენი მიზნებისკენ. პირველია ტიმ ფერისის The 4-Hour Workweek. ეს არის სასწაული წიგნი. ზოგადად ეს ავტორი წერს ძალიან გასაგები და მარტივი ინგლისურით. წიგნი საოცრად ჩამთრევია და გასწავლის, როგორ დააორგანიზო შენი ცხოვრება ისე, რომ რუტინულ სამუშაო გრაფიკს დააღწიო თავი და გქონდეს დრო იცხოვრო ლაღად და თავისუფლად. ჩემი დიდი რეკომენდაცია ამ წიგნს წაიკითხე, თან თანამედროვე ინგლისურში გაძლიერდები და თან საჭირო ინფორმაციასაც მიიღებ. მეორეა ბრაიან ტრეისის Goals: How to Get Everything You Want. ეს წიგნი დაწერილია თანამედროვე და მსუბუქი ინგლისურით, ძალიან მარტივად და სასიამოვნოდ იკითხება. წიგნში ავტორი აღწერს სრულიად განსხვავებულ მიდგომას ჩვენ ცხოვრებისეული რუტინის მიმართ. ძალიან საინტერესო რამეა, წაიკითხე. და ბოლო ჩემ სიაში არის The $100 Startup. ეს არის ქრის გილბოუს წიგნი. ეკითხება ძალიან თავისუფლად, არის ასევე ცნობილი ბესტსელერი და ინგლისურს რომ თავი დავანებოთ, ისეთ რაღაცებს მოგიყვება, შეიძლება შენი ცხოვრება სრულიად შეცვალო და გადააქციო ფანტასტიკურ თავგადასავლად ამ წიგნის გავლის შემდეგ. ეს წიგნები შეგიძლია ნახო YouTube-ზე აუდიო წიგნების ფორმატში, YouTube-ზევე სუბტიტრების ჩართვაც შეგიძლია, უსმინე გზაში, მანქანაში, ნებისმიერი მაშინალური საქმის კეთების დროს, სპორტ დარბაზში, დილით სირბილისას და ასე შემდეგ. შეინახე ეს ვიდეო, გამოკეთება.